მოგესალმებით მეგობრებო, ლექსს წარგიდგენთ ნინო როგავა და ეს არის ქალბატონი ემიგრანტი, რომელიც არის ემიგრაციაში. ამას აქვს არაჩვეულებრივი ლექსები დაწერილი და მინდა წარგიდგინოთ ეხლა ეს ლექსი და ნებისმიერ თქვენგანს, რომელსაც ეს ლექსი მოგვხდებათ გულზე, რეზონირდება, რომელიც შეიგრძნობს ამ ლექსს, ძალიან გთხოვთ, რომ გადააზიაროთ რამე თუ ქალბატონმა ნინომ ითხრა, რომ ეს ლექსები მას გაზიარებული ქონდა, ლაივები ქონდა ამაზე ჩაწერილი, მაგრამ ძალიან მალე მას უბლოკავდნენ ამ ლექსებს. ასე რომ წარგიდგენთ ქალბატონი ნინო როგავა ლექსს მე დავარქვი ასე ოქროს ანბანი. ძლიერ მიყვარხარ. ჩემი ლექსებით მინდა გეფერო. გული მიჩქარის და სუნთქვა მიჭირს, როცა შორსა ვარ ბედკრული მარტო. ემიგრანტობის უღელი ზიდვით სულს ვიძლიერებ ცრემლით და ლოცვით, ყოველ განთიადს ვხვდები სიმშვიდით, რადგან სხვაგვარად მე აღარ ძალმიც. ქართველი რომ ვარ, ვამაყობ ამით და გამაჩნია სამება ენა, სამ დამწერლობის მადლით და ძალით ვეღარ მერევა წეული ვერა. მე სიმართლისთვის უნდა ვიბრძოლო, ვამხილო ყველა ქრისტეს ჯვარმცმელი, ამ ქვეყნად ისე უნდა ვიცხოვრო, რომ ჩემი ღვაწლით ვიყო დღე გრძელი. ბევრი რამე მაქვს სათქმელი ღმერთო, რომელიც ჩემ სულს ძლიერ აწუხებს, არ ვიცი რა ვქნა, ან როგორ ავხსნა ის, რაც დღეს ხდება ამ ქვეყანაზე. ქართველო ერო, როდემდი გინდათ, ასე უღირსად მოექცეთ უფალს, სინდის და ნამოს დავიწყებულნი თქვენ ხომ მომავალ თაობას ღუპავთ, თავისუფლებას ეძებთ იქ, სადაც სიყალბის დიდი ცეცხლი გიზგიზებს, ევროკავშირი მხსნელი გონიათ და პოლიტიკა სულის სიმშვიდე. მე აღარ მინდა ჩემ სამშობლოში ლიბერალების წესით ცხოვრება, სოდომ გომორის ამღვრეულ სისხლით ტაძრებს მინგრევდეს ურჯულო მოდგმა, გაუფასურეს წინაპართ ცოდნა, ფულით გაყიდეს სული და ღმერთი, დათარეშობენ ბილკს სიტყვაობენ ცეკვა თამაშით იჯერეს გული, ბოღმით და შურით ერთურთ განკითხვით, აღარ იციან რასაც ჩადიან, ტირის ზეციურ საქართველოში ყველა მართალნი, ვინც კი არიან. მაგრამ დადგება ჟამი განკითხვის, მოდის უფალი მართალ მახვილით, ერო და ბერო მაშინ მიხვდებით, რა სენი გჭირთ და რატომ დაეცით, რატომ დამალეთ წყარო ცოდნისა, რატო აწამეთ ენა ქართული, რისთვის განდევნეთ ქრისტე ტაძრიდან კატეხიზმოთი, რად წამლეთ სული. მეორედ მოსვლას მოაქვს ის ცოდნა, რაც კი კაცთაგან დაფარულია, ოქროს ანბანი იტყვის სიმართლეს, ასომთავრული მისი კოდია. არაფერი არ მესმის. მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, ვისაც ეს ლექსი შეგეხოთ, გთხოვთ, რომ გადააზიაროთ. ეს არის ქალბატონი ნინო როგავას ლექსი, რომელიც არის ემიგრაციაში და რომელმაც მე გამომიგზავნა ლექსები და ძალიან მომეწონა ეს ლექსები და ვთხოვე ქალბატონ ნინოს, რომ გამეშუქებინა და მანაც თანხმობა განვიცხადა, ასე რომ ძალიან მომეწონა მე ეს ლექსი. ამ ლექსებს მე მივყვები და სათითაოდ მივუძღვნი თითო-თითო ვიდეოს. ახლა გთხოვთ გადააზიაროთ ეს ლაივი და გემშვიდობებით.